რა მას სალი ყურით არ ესმის, მისი ცოლი ცისანა მძიმედ არის ავად. ისინი ცხოვრობენ სახლში, რომელიც პირდაპირ მათ თავზე ენგრევათ, საკვების გარეშე, წამლების გარეშე, იმედის გარეშე. რამაზი ბავშვობიდან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირია. აულში ბანაობის შემდეგ მან სმენა დაკარგა. ცისანა მეორე ჯგუფის ინვალიდია. მას თავის ტვინი აქვს დაზიანებული. წამლები ყოველ დღე შირდება, თუმცა უკვე ორი კვირაა, რაც ისინი არ აქვს. სახლში ფანჯრები ჩამსხვრეულია, ჭერი დამპალია, სახურავიდან წყალი ჩამოდის. შიგნით ცივა და ნესტია. თავი რომ გაიტანონ, რამაზი სასაფლაოებს ასუფთავებს. ამაში მას დაახლოებით 20 ლარს უხდიან და ამ ფულით ცხოვრობენ. ისინი დამოუკიდებლად ვერ გაუმკლავდებიან. თუ შეგიძლიათ დახმარება, დაეხმარეთ. მცირე თანხასაც კი შეუძლია მათი მომდევნო დღის გადარჩენა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.